2018 წელს ქალაქ თელავში ჩატარდა სამჭიდის ჩემპიონატი გიორგი რეხუიაშვილის სახელობის, სადაც გუნდურში მოვიპოვეთ პირველი ადგილი. მე ვარ კონკრეტულად საქართველოს პრიზიორი და ანუ სამჭიდში რა შედეგიც ჰქონდა ამ ვარჯიშში. იმის ნახევარსაც ვეღარ ვაკეთებთ უკვე რა. პანდემიამ ძალიან შემიშალა ხელი პირად განვითარებაში, მაგალითად ამ კონკრეტულ ტრენაჟორზე. ანუ ძალიან დიდი მიღწევები ჰქონდა აქ მოვარჯიშეებს და სახში, ანუ ისეთი პირობები არ ქონდა, რომ აი ყველა ტრენაჟორზე გვევარჯიშა. ამიტომ ძალიან ესე ვთქვა ჩავარდით რა განვითარებით. რაც გაიხსნა დარბაზები დავიწყეთ, ისე შემართებით შეუდექით საქმეს. ვაპირებთ საქართველოს ჩემპიონატზე გასვლას ზალისმიერ სამჭიდში. ჩვენი მიზანია რომ შედეგები გავაუმჯობესოთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. მას შემდეგ რაც დაიკეტა, მინდოდა რომ არ მოშოვდა კუნთი რაღაცა და ვიყიდე გირევი და სახში დავიწყე ვარჯიში. მე მასწავლებელს ვურეკავდი ხოლმე და ზუსტად მეუბნებოდა რა გამიკეთებინა. და იმ შემთხვევაში ვარჯიშობდი კუნთს, რაც გაიხსნა იმ დღე და მოვედი. ეს მეორეთაც და დავდივარ ამჯერად ყოველ დღე.